არჩევანის გაკეთება ნამდვილად გამიმარტივდა. ვიცით, რომ ერთ მხარეს არის მშვიდობა, განვითარება, სტაბილურობა, სამწუხაროდ მეორე მხარეს არის არეულობა, დაპირისპირება, პოლარიზაცია და დარწმუნებული ვარ, ჩვენ საზოგადოებასაც არ გაუჭირდება არჩევანის გაკეთება. მე მინდა ვისარგებლო შემთხვევით ჩვენს მოქალაქეებს, იმათ, ვისაც წამს ჩვენი სამშობლოსი, ჩვენი სახელმწიფოსი, ყველას მადლობა მინდა გადავუხადო, ვინც იღებს მონაწილეობას თვითმმართველობის არჩევნებში, განურჩევლად პოლიტიკური შეხედულებისა, იმიტომ რომ იმ ადამიანებს, ვისაც ეს შეგნება გააჩნიათ სახელმწიფოებრივი, მინდა ყველას განსაკუთრებით მადლობა გადაუხადო, იმიტომ რომ დამოუკიდებლობის აღდგენის შემდეგ ჩვენმა ქვეყანამ არაერთ გამოწვევას გაუძლო, ბევრი გამოცდილება დაგვიგროვდა, სამწუხაროდ იყო მძიმე დღეები,